მიშა! როგორ ახარ გამარჯობა, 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 გამარჯობა. ერთად გადაგვეღო რა ჩვენ. მადლობა. როგორ როგორ ახარ გამარჯობა. გამარჯობა, გაიხარეთ, მადლობა, გამარჯობა. მადლობა, გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ახარ? გამარჯობა, როგორ ახარ? გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ახარ? როგორ ახარ? გამარჯობა. აუ, რა მაგარი გოგო ხარ შენ. და იცით როგორი განცდაა საქართველოში? აი როცა ჯერ თბილისში დავიწყეთ რაღაცეების კეთება, ყველაფერი კეთდება მარტო თბილისში, სხვაგან არაფერი არ კეთდება. მერე დავიწყეთ ბათუმში კეთება და ბათუმი ეხა გავს მსოფლიო, გავს კი არა, მსოფლიო სასწაულია. მერე ქუთაისელები ვეუბნებოდნენ, რაც დაფრინავ აქეთ-იქით ქუთაისზე და ხელსაც არ გვიქნევ, დადიხარ ბათუმი, თბილისი. მერე ქუთაისში დავიწყეთ ძალიან მაგარი რაღაცეების კეთება. ამასობაში კახელები გაბრაზდნენ ძალიან, რომ კახეთი მიტოვებულიაო და საშინელი ეხლა თელავი როგორც კეთდება, არაფერი ისეთი არ არის გაკეთებული საქართველოში. ყველაზე მიტოვებული კუთხე საქართველოს იყო სამჩხე-ჯავახეთი. ახალქალაქში ჩვენ გავაკეთეთ უზარმაზარი სარკინიგზო ცენტრი და ვამთავრებთ რამაზი აშენებს, მართლა ისტორიული ათასწლეულის პროექტია და გუშინ წინ ტელევიზიით ალბათ იხილეთ რა სასწაული გაკეთდა ახალციხეში. მე ამას იმიტომ ვყვები, რომ ყველაფერი არის განვითარებაში. შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ ჩემამდე არ მოვიდა. უფრო მეტსაც გეტყვით, ბათუმში ნახევარი ბათუმი მაგარია და თქვენ ხშირად დადიხართ, მეორე ნახევარი საშინელებაა და ვინც იმ საშინელებაში ცხოვრობს, ის იტყვის, რომ ის ჩემამდე არ მოსულა. ჩემი პასუხი ამაზე არის ძალიან მარტივი. ხო ხედავ რომ მოდის. ხო ხედავ რომ აქეთ მოვიწევთ. ხო ხედავ რომ ყველგან შევდივართ სადაც არ შევდიოდით. აუცილებლად ყველგან შევალთ, მაგრამ მინდა გითხრათ, შემდეგი ჩემი გაჩერება საქართველოს მასშტაბით არის გურია და განსაკუთრებით ლანჩხუთი, იმიტომ ლანჩხუთი ყველაზე.